ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ტრადიციები და ვიცავთ მათ. Მაგრამ მხოლოდ იმ ტრადიციებს, რაც ინდოელი ქალის თვითმყოფადობას, ინდივიდუალიზმს უსვამს ხაზს. Მაგალითად, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ტრადიციული სამოსის ტარება, კერძების მომზადება. Ძალიან მოგწონს სახელმწიფოს პოზიცია ნაადრევი ქორწინების აკრძალვასთან დაკავშირებით და რაც მთავარია, უმნიშვნელოვანესია ქალის განათლების საკითხი. Aristocratul ოჯახებში დაბადებულ ქალებს ასწავლიდნენ ხელსაქმეს, სიმღერას, ცეკვას და სამკურნალო ბალახების გამოყენებას. ინდოეთი ძალიან დიდი ქვეყანაა და მას სჭირდება ბევრი ექიმი, ბევრი პედაგოგი. ეს ყველაზე პოპულარული პროფესიებია ქალთა შორის. წარმომავლობის მიუხედავად ქალმა უნდა შეძლოს სრულფასოვანი განათლების მიღება.